ევროკომისიის შუალედური ანგარიში და ქართული პოლიტიკური სპექტრის მოლოდინები იქნება მოამბის სტუმრებთან საუბრის მთავარი თემები. რამდენიმე წუთში ჩემს შეკითხვებს პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი პარლამენტის წევრი ირაკლი ჩიქოვანი უპასუხებს. მანამდე კი პირდაპირ ეთერში პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და მოუკიდებელი დეპუტატი თეონა აკუბარდია გვერდდება. გამარჯობა ქალბატონო თეონა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. ქალბატონო თეონა, დღეს ბრიუსელში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს ხვალკი უკვე მინისტრებს გააცნობენ შუალედურ შეფასებას, რა პროგრესი აქვს საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინას რეკომენდაციების შესრულების გზაზე. მაინტერესებს თქვენი მნიშვნელობა, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს შუალედური შეფასება და როგორ შეიძლება მან იმოქმედოს, ან როგორ უნდა იმოქმედოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესზე? დიდი მადლობა ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, მოსახლეობის 90% ემხრობა კანდიდატ სტატუსის მინიჭებას საქართველოსთვის, რაც არის პოლიტიკური დავალება ყველა პოლიტიკური პარტიისთვის, რომ ეს ყველაფერი ერთად შევძლოთ. და მეორე, ევროკავშირის წევრები მხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ მომავალს და პერსპექტივა იქნება ეს კანდიდატის სტატუსი და განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ მათგან, უშუალოდ მეც მათ შორის, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ მზაობას, თუმცა გვაქვს 12 რეკომენდაცია წინაპირობა, რომლის შესრულების გარეშე კანდიდატის სტატუსი არ გამოვა, ისევე როგორც ევროპული ქცევა, რაც მოეთხოვება საქართველოს, რომელმაც თავად განაცხადა, რომ სურს ევროკავშირის წევრობა. ამიტომ მოცემულობაში, როდესაც ხდება არაფორმალური შეხვედრა ბრიუსელში და არის გარკვეული ინფორმაციები, მიუხედავად ისე, რომ ეს შეხვედრა დახურულია, გარკვეული ინფორმაციები, რომ პრემიერის განცხადება მინიმუმ, რომელიც ამბობს, რომ 12 რეკომენდაცია შესრულებულია, არ შეესაბამება სიმართლეს, საქართველოს აქვს პრობლემა. ამ გამოსული ინფორმაციიდან თქვენ იცით, რომ ამ შემთხვევაში 12 რეკომენდაციიდან 3-ზე არის საუბარი, რომ ჩათვლილია სრულფასოვნად შესრულება, ეს არის სახალხო დამცველის არჩევა, ეს არის გენდერული თანასწორობა და სტრატეგიების გადაწყვეტილებების აღსრულება, რომელზეც კანონი მიიღო პარლამენტმა, 8 არის ნაწილობრივ შესრულებული და 1-ზე არის მნიშვნელოვანი გამოწვევები მედიის თავისუფლებაზე საუბარი და ჟურნალისტებს და თავდასხმა, რომელიც 5-6 იურისტთან მოყოლებული მიმდინარეობს და არანაირი სრულფასოვანი გამოძიება და შედეგები ამ მიმართულებით არ გვაქვს. შესაბამისად, საქართველოს აქვს პრობლემა, რომ 12 რეკომენდაცია არ არის შესრულებული სრულფასოვნად, როგორც გამოვიდა ინფორმაცია და იმავდროულად საქართველოს მთავრობა გამოირჩევა განსაკუთრებულად თავდასხმებით დასავლეთზე და ანტიდასავლური პროპაგანდას აწარმოებს სახლში. ამიტომ მიუხედავად საქართველოს მოლოდინებისა, მიუხედავად ხალხის გულისხმობ და არამთავრობის და მიუხედავად ევროკავშირის ნებისა, ჩვენ დავალება გვაქვს შესასრულებელი, რის გარეშეც გართულდება ეს ყველაფერი. საქართველოს ჯერ კიდევ აქვს პატარა შესაძლებლობა ამის, თუმცა აი ამ პოზიციებით და შანტაჟის ენით, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, მათ შორის ირაკლი კობახიძისგან, განსაკუთრებით დეოლიბერალიზაციის კანონზე მაქვს საუბარი, როდესაც ის აშანტაჟებს დასავლეთს, რომ მოხსნან მე-12 რეკომენდაცია თუ არა და დეკემბერში პასუხი ის შემდგომ კანონს მიიღებენ. ეს არ არის არც ევროპული ქცევა და არც რეალურად ქმედება კანდიდატ სტატუსის მისაღებად, ისევე როგორც ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პრობლემა საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის თანხმედრა ევროკავშირთან, რადგან ჩვენ გვაქვს ვალდებულება, ხელი გვაქვს მოწერილი და გვითხრეს დაახლოებით ერთი თვის წინ, რომ ერთი წლის მანძილზე 44%-დან 30%-ამდე შემცირდა თანხმედრა გადაწყვეტილებები საქართველოსი ამ უსაფრთხოებისა საგარეო პოლიტიკას, რადგან ასევე თვითონ მათგან იქნა ნათქვამი ევროკავშირის მხრიდან, რომ ეს არის პრობლემა და დაბრკოლება საქართველოს ევროპული მომავლის გზაზე. შესაბამისად, მოცემულობა არის საკმაოდ რთული და აქ სრული პასუხისგებლობა ქართული ოცნებისა, მიუხედავად იმ ცდელობებისა, რასაც ჩვენ მათი მხრიდან პროპაგანდის კუთხით უყურებთ. ერთი არის, რომ ამბობენ, რომ ყველაფერი შესრულებულია და გვეუბნებიან, რომ არ არის შესრულებული. ეს შალმე შელმას თქვა ოლივერ ბარჰეიმას ევროკომისარმა და აგერ უკვე გამოსულია ინფორმაცია, რა პროგრესია საუბარი წინასწარი შეფასებით. მეორე ნაბიჯი არის ოქტომბერი, როდესაც უკვე იქნება საბოლოო დეტალური შეფასება. ოქტომბრამდე თუ ექნება მნიშვნელობა, ქალბატონო თეონა, ამ შუალედურ ანგარიშს? პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ
მართველი გუნდის შეფასებით მათ გააკეთეს ყველაფერი რისი გაკეთებაც შეეძლოთ იმ გარემოებიდან გამომდინარე რომ ოპოზიციამ საბოტაჟი გამოუცხადაო 12 რეკომენდაციის შესრულებას. ახლა როდესაც ცნობილი გახდება ამ შუალედური დასკვნის შესახებ რადიო თავისუფლების ინფორმაცია იყო რომ სამი სრულად არის შესრულებული რვა ნაწილობრივ ერთი საერთოდ არ არის შესრულებული. ქართული ოცნების გადაწყვეტილებით დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენე წლის ბოლომდე არ დამტკიცდება. ირაკლი კუბახიძემ ეს არგუმენტი თქვა რომ მათ გაითვალისწინეს ევროპული პარტნიორების თხოვნა. რამდენად გახდება ეს არის შანტაჟის ემით საუბარი. დიახ, ეს შუალედური შეფასება რამდენად გახდება საგზაო რუკა ოქტომბრამდე. რა რომელმაც შეიძლება იმოქმედოს აპარატი. ირაკლი კუბახიძის განცხადება არის სწორედ შანტაჟის ენა, იმიტომ რომ ჩვენ გვითხრეს რომ კანონი არ გინდათ, იმიტომ რომ სისტემური რეფორმებია განსახორციელებელი და კუბახიძე ამბობს რომ კანონს მივიღებ თუ არ მოხსნით ვალდებულებას. ანუ ის უარს ამბობს ვენეციის კომისიის რეკომენდაციას და სისტემური რეფორმების გატარების შესახებ, რადგან ევროკომისია მას და ევროკავშირმაც თქვა რომ დიახ ვენეციის რეკომენდაციას უნდა მისდიოთ. და ის ამბობს რომ თუ არ იქნება კანდიდატის სტატუსზე, მაშინ ჩვენ ამ კანონს მივიღებთ და კიდევ უფრო გავაუარესებთ ადამიანის უფლებების სტანდარტ საქართველოში ვიდრე ეს არის. ამას ნიშნავს ეს სხვა არაფერს. ამიტომ თითქოს სალამ გაიშურენ ოპოზიციას და რაც ძალიან მიეჩვენენ ამ ბოლო დროს გლობალური ომის პარტია ჩემი ფრაზა არ არის, სადაც ევროკავშირის რომელიც ყველაზე მშვიდობიანი საერთაშორისო ორგანიზაცია და ამ ქვეყნებს შორის ომი არ ხდება, მას უმსაბრალებ რომ ომი უნდა მას საქართველოში. სალამ აი ამ პროპაგანდისტულ განცხადებებს გააკეთებენ, კარგად ჩაიხედონ მათ მიერ პოლიტიკურ ნებაში და იმ დავალებებში რომელიც არ შეუსრულებია. განსაკუთრებით დეოლიგარქიზაციაზე ორჯერ გააგზავნეს ვენეციის კომისიაში დასკვნა, ორჯერვე უთხრა რომ სისტემური რეფორმებია გასატარებელი და ესენი ამბობენ რომ მაინც მიიღებენ თუ დეკემბერში პასუხი არ იქნა. აი ეს არის შანტაჟის ენა სხვა არაფერი. რაც შეეხება მნიშვნელობას, დიახ აქ იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილების კონტურები. თქვენ იცით რომ ერთის ხრება განხილვა მიმდინარეობს ელჩების ზონაზე, შემდგომ უკვე ამ შემთხვევაში სტოკჰოლმში იქნება კიდევ ერთი განხილვა და განწყობები საქართველოსთან მიმართებაში სწორედ აი ამ პროცესში ივნისში იქნება. შემდგ უკვე არის ეს ანგარიში საბოლოო და შემდგომ პოლიტიკური გადაწყვეტილება. ანუ განწყობები თუ გვინდა რომ გავაუმჯობესოთ, ამ შემთხვევაში ნება უნდა გამოშთეს რომ ეს გაუმჯობესების სურვილი მოდის ქართული ოცნებისგან, იმიტომ რომ ოპოზიცია ვერაფერს ვერ გააკეთეს. მე პირადად ვარ დეპუტატი, რომელმაც ხმამი ვეცი სახალხო დამცველს, რაც იყო კომპრომისული გადაწყვეტილება და ეს ჩათვალა ამ შემთხვევაში ევროკავშირმა შესრულებულად და უმეტესობა კანონების, რომელიც იქნა ამ წლის მანძილზე მიღებული, მას აქვს ოპოზიციის მხარდაჭერა, რასაც ვერ ვიტყვით სასამართლოზე, სადაც არის ტექნიკური ცვლილებები და გვითხრეს რომ ეს არ არის ჩათვლილი სრულფასოვან შეფასება და არის შალმიშელის ხვიდან გამოთქმული მოსაზრება ინკლუზიურობასთან დაკავშირებით, რეფორმების გაგრძელებასთან დაკავშირებით. ხუთ მიმართულებას გვეუბნებიან ჩვენ ისინი რომ დეოლიგარქიზაცია, დეპოლარიზაცია, აი დღეს ღარიბაშვილი ისევ და ისევ აბრალებს და პოლარიზაციას ოპოზიციას და მე თქვენ გეკითხებით, რატომ მიწევს მე მარტო ცალკარში საუბარი და რატომ არ ხდება რომ ქართული ოცნება თუნდაც თქვენ არხზე დებატში მიჯდება მე ან სხვა ჩემ ოპოზიციონერ კოლეგას. აი რა შეიძლება ესეთი უბედურება მოხდეს რომ ეს არ დაუშვას ქართულმა ოცნებამ და ბოლოს როდის გახსოვთ, როდესაც ოპოზიციის და უმრავლესობის წარმომადგენელი დებატში ერთად დაჯდა. ხომ არ არის ეს პოლარიზაციისთვის გამიზნული ნაბიჯი და არა ის, რასაც ისინი ამბობენ? იმის ნაცვლად რომ მუშტების ქნევა იყოს პარლამენტში, ჩვენ შეგვიძლია შეერაღებული არგუმენტებით და სიტყვით დამხარიყავით ერთმანეთის პირისპირ და გვესაუბრა და რატო ამბობს ამას, ამაზე უარს ქართული ოცნება, ამაზე პასუხი ვინმე აქვს? და სწორედ ეს არის დეპოლარიზაციის გზა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ არგუმენტებით და არა მუშტიკრივით, რასაც ხშირად ხედავთ და მთელი პროვოცირება ამ პროცესების მათგან მიდის. ახლა მას შემდეგ რაც გახდება, და პოლარიზაციაზე დგას ეს ხელისუფლება, ევროკომისია შუალედური შეფასებისას რამდენად ეძლევა ამით, რამდენად ეკნება ამაზე დაყნობით ოპოზიცია საშუალება რომ არგუმენტირებულ დისკუსიაში შევიდეს ქართულ ოცნებასთან? გავთ თქვენ მოლოდინი რომ პოლიტიკური პროცესი, სამუშაო პროცესი შესაძლოა. როცად არის სივრცე, მითხარით? სად არის სივრცე არგუმენტირებული დისკუსიებზე მუშაობისთვის? და გეკითხებით, სად არის სივრცე აი ამ არგუმენტირებული დისკუსიებისთვის? რაც არ უნდა არგუმენტები მათ უთხრათ, ისინი გამოდიან და გვეძახიან გლობალური ომის პარტიას, ნაციონალებს, ისხლიან ცხრა წელს. ერთი დღე არ ყოფილა არასოდეს ნაციონალურ მოძრაობაში და ხმა არ მემიცია ნაციონალურ მოძრაობისთვის. ამას მნიშვნელობა ხო არა აქვს მათთვის? მათთვის თავარი არის რომ პოლარიზების გზით, აი ამ ორპარტიულობით, ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის ძალაუფლება შეინარჩუნონ. მათ არ ადარდებს არც ევროპული მომავალი, არც რეალურად შვიდება და ტერიტორიული მთლიანობა და ძალიან ბევრი
ბევრი რამ რაც გაცხადებულად გვაქვს ინტერესად. შესაბამისად, ჩემი დიდი სრული იქნებოდა რომ ყოფილიყო საგნობრივი მსჯელობა, საგნობრივი დისკუსია, ჩვენ გვაფრთხილებდნენ მათ შორის ერთწოდებულ რუსულ კანონზე რომ ამის ინიციირებაც კი პრობლემა შეუქმნიდა საქართველოს და დღესაც ღარიბაშვილი ამბობდა რომ აღარ მოხდება ამ კანონის გატანა, მაგრამ ამან დააზიანა საქართველოს იმიჯი. შაბათს რომ გამოვიდა ევროკავშირის ელჩი, როდესაც ახალგაზრდები ცემეს და მათ შორის ბაკურიანში დახვდნენ მათ მიერ მიქსეული ჯგუფები ბატონ შაქარაშვილის, ელჩმა რა გითხრა, რომ აუცილებელია საქართველოდან მიდიოდეს კარგი ამბები და სად არის კარგი ამბავი საქართველოში, რაც შეიძლება დასავლეთში ახმულ იქნას, რომ ჩვენ მიმსახურებთ სტატუსს და ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის წევრი. იმ ქმედებებიდან გამომდინარე, რასაც ქართული ოცნება აკეთებს და რა შეიძლება ამ შემთხვევაში ოპოზიციამ გააკეთოს, რაც რამე შეიძლებოდა სამუშაო ჯგუფებში მივიღე მონაწილეობა, კანონებს ხმა მივეცი, ვიარე საზღვარგარეთ ევროკავშირის ქვეყნებში და ასევე ვთხოვდი კანდიდატის სტატუსზე მხარდაჭერას, მაგრამ როგორ შეიძლება ჩვენ ცალკე ოპოზიციამ რამე გავაკეთოთ, თუ ამის პოლიტიკური ნება არ არსებობს და დეპოლარიზაცია იქნება, ეს თუ დეოლიგარქიზაცია, შანტაჟის ენით საუბრით საქმე არ კეთდება და მთავარი ამოცანა ამ შემთხვევაში ჩემი, ისევე როგორც მოსახლეობის 90%-ის არის, რომ ქვეყანამ აი ამ მოკლე დროში ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი საქართველოს კონდეს, რაც არის წინაპირობა გაწევრიანების. უკრაინა და მოლდოვა მიიღებენ სავარაუდოდ გაწევრიანების მექანიზმებს, ანუ გაწევრიანების პროცესი დაიწყება მათთვის. ჩვენ ასოცირებულ ტრიოში ჩამოვშით უკან შამიჩელის შეთანხმებიდან ქართული ოცნება გამოვიდა, არამე ჩემი ხელმოწერაც იყო ამ დოკუმენტზე და ეს შეთანხმება რომ ზალაში ყოფილიყო და შორო რეფორმები გავკეთებინა, ჩვენც მივიღებით ამ კანდიდატის სტატუსს უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად, მაგრამ ამ მოცემულობაში თუ ისინი კიდევ უფრო წინ წავლენ და ჩვენ კანდიდატის სტატუსის შესაძლებლობასაც ვერ მივიღებთ, ეს არის კატასტროფა საქართველოსთვის და ეს არის საქართველოს ცივილიზაციური არჩევანია ევროპა და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის. ამიტომ კეთილი უნდა ინებოს ქართულ მოცემამ და ანებოს ამ ანტიდასალურ პროპაგანდას თავი, რომელსაც ყოველდღე იქნება ეს ირაკლი ყობახიძე, იქნება ეს პრემიერ-მინისტრი ამბობენ და რეალურად მოკიდონ საქმეს ხელი, თუ მათ რამე კიდევ სურთ გარდა ძალაუფლების შენარჩუნებისა. დიდი მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე პარლამენტის დამოუკიდებელი წევრი თეონა აქუბარდია პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.